გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით და მე მინდა ეს პატარა საფი ტუტორიალი გავაკეთო იმათთვის, ვისაც აქვს პრობლემა GTA 5-ში, ანუ ისეთი პრობლემა, რაც ჰქონდა მე. Კერძოდ, და როგორც ხედავთ, ჩემ პერსონაჟს ჰქონდა ესეთი წერტილები სახეზე, გინდათ, ანუ აი როგორც ახლა ხედავთ თქვენ, სახეზეც ჰქონდა. აი ახლა ნახავთ, რომ ტანზეც აქვს. Მოკლედ რა გავაკეთე და რაღაცა ვიძრომელი აქეთ იგი წავიკითხე უყურე, რაღაც უნდა გადააყენოთ დრაივერებიო, იყო ეგეთ რაღაცა, დრაივერებს ვაყენებდი, ვაახლებდი, აი ტანზეც ხედავთ როგორი წერტილები და რაღაცები ჰქონდა. მოკლედ არ შველ არაფერმა დრაივერებს გადაყენება და რაღაცებმა, სანამ არ გავაკეთე ერთი რაღაცა და კერძოდ რა ეს ერთი რაღაცა რა იყო. ანუ დრაივერს რო გადააყენებთ, მეგობრებო, პირველ რიგში რაც უნდა გააკეთოთ, დაიმახსოვრეთ, აუცილებლად უნდა დააყენოთ სუბთად, ანუ აი ესეთ სიტუაციის დროს მონიშნეთ აი ესეთი ადგილი. ანუ თუ ექსპერიენსით აკეთებთ ამ შემთხვევაში, აი ამას მოუნიშნავთ, ეს აკეთებს იმას, რომ სუბთად დააყენებს, ანუ სუბთა ძველ ვერსიებს წაშლის და დაგიყენებთ ახალ დრაივერს. და ამის მერე, როგორც წესი, ყველანაირი წერტილი და ყველანაირი ეგეთი რაღაცები ქრება, ჭორფი და ამოიდა რაღაცა. Სულ ეს იყო, მეგობრებო, დიდი მადლობა ყურად ღმისათვის, გამოიწერეთ არხი, უყურეთ ვიდეოს და ლაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და შევხვდებით ერთმანეთს მალე. მომავალში ხვდებით, კარგად.